ქუთაისში საბიბლიოთეკო კვირეულის ფარგლებში მწვანე ყვავილას ქუთაისის მწერალთა და საზოგადო მოღვაწეთა პანთეონში ლიტერატურული სახლის დამაარსებლის პოეტ ანდრია სინაურის საფლავის პატივგება გაიმართა. ღონისძიებას ასევე ოტია იოსელიანის სახელობის წყალტუბოს პირველი საჯარო სკოლაც შეუერთდა. საბიბლიოთეკო კვირეულის ფარგლებში 30 აპრილიდან 4 მაისის ჩათვლით სხვადასხვა ღონისძიებები გაიმართება. შენ სისხლო ჩემო სადარ დაღვრილო შენ სადარ ხულებდა შავი ყორანი ვინ გაგაკვირვოს რამ გაგაკვირვოს ნადიდ გორალი ნაშამ ქორალი კვირეული გავხსენით გვაქვს საკმაოდ ვრცელი პროგრამა კვირის მანძილზე გამართება როგორც საჯარო ბიბლიოთეკაში ასევე მის მქვემდებარე საქალაქო და საბავშვო ფილიალებში დღეს რაც შეეხება ვიმყოფებით პოეტ ანდრია სინაურის საფლავზე როგორც წესი ჩვენ აქ ხშირად ამოვდივართ რადგანაც სახლი რომელიც დაუტოვა ანდრია სინაურმა ქალაქს იქ მოთავსებული არის ჩვენი ერთ-ერთი ბიბლიოთეკა მაგრამ დღეს კიდევ ძალიან სასიამოვნო ფაქტი არის ის რომ ჩვენს კვირეულს გამოეხმაურა წყალტუბოს ოტია იოსელიანის სახელობის საჯარო სკოლა რაც ქუთაისის საჯარო ბიბლიოთეკის კვირეულის შესახებ ანონსი წავიკითხე, იმ თავითვე გამიჩნდა სურვილი, რომ აუცილებლად ჩემოსწავლეებთან ერთად მონაწილეობა მიმეღო კვირეულში. სკოლაში გვაქვს არაფორმალური განათლების კუთხით რამდენიმე კლუბი. დღეს თქვენ აქ სტუმრად ხედავთ წიგნის მოყვარულთა კლუბის წევრებს და ყველაზე უპრიანი დღევანდელ ღონისძიებას სწორედ ეს მოსწავლეები დაამშვენებდა. კვირეულის ფარგლებში 6 მაისაც თქვენს ერთ-ერთ ღონისძიება აქტივობაში ბულინგის თემასთან დაკავშირებით სამოქალაქო კლუბი მოყავს და ბავშვების ჩართულობით საბიბლიოთეკო სივრცეში სკოლების თანამშრომლობა ამ კუთხით ძალიან მნიშვნელოვანია. შენ სისხლო ჩემო შენი ღვაწლია რამაც აქამდე კი მოაღწია. სვეტი ცხოველი, ხანცთა ვარძია და ისიც, რაც მტერს წარუდაცნია.